20 იანვრიდან ბაკურიანის სამედიცინო ამბულატორიას ახალი რეანიმობილი ეყოლება. გადაუდებელი შემთხვევების და კატასტროფების დროს სამედიცინო ბრიგადის გამოძახება ადგილობრივებს თბილისიდან აღარ მოუწევთ. შესაბამისად, არც რამდენიმესაათიანი ლოდინი იქნება საჭირო ბრიგადის დედაქალაქიდან ჩამოსასვლელად. რეანიმობილთან ერთად ბაკურიანში თბილისიდან ჩამოსული ექიმებიც იმუშავებენ. ტექნიკის უკანასკნელი სიტყვით აღჭურვილით ყველანაირი თავისი აპარატურით და ასევე რეანიმატოლოგთა ბრიგადით. ეს იქნება რეანიმატოლოგი თვითონ ექთანი და მძღოლი, რომელიც იცხოვრებენ ისინი ბაკურიანში მუდმივად და მანქანაც მუდმივად იქნება ბაკურიანის ამბულატორიის განკარგულებაში. აღარ დაგვჭირდება ლოდინი კატასტროფის ცენტრის ტრანსპორტისთვის, რომელიც 2-3 საათის შემდეგ გამოდიოდა მხოლოდ ბაკურიანში და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ გიორგი კვირიკაშვილს, პრემიერს, ვიცე-პრემიერს დიმა ქუმსიშვილს, რომლებმაც ძალიან ოპერატიულად გულთან მიიტანეს ეს სათკივარი და ესეთი კარგი საჩუქარი გაუკეთეს ბორჯომს და ბაკურიანს.